გამარჯობა ჩემო მეგობრებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ სახლის პირობებში როგორ შეიძლება რომ ბიცეპსი ვივარჯიშოთ. ბოლოსკენ გადავწიე მე ესე თქვა, ფიტნესი შედგება ძალიან ბევრი ელემენტებისაგან. ძირითადად ხუთი ბაზისებური მოქმედება არის ფიტნესში, ეგრეთ წოდებული პაუერლიფტინგი, დამატებული პაუერ სპორტი. ანუ ჩაჯდომი, ჟიმი, ამოწევა, მხარი და ბიცეპსი. ეს არის ბაზისებური ესე თქვა მოძრაობა ფიტნესის დარგში. ხუთი ბაზისებური კუნთი. და მინდა გითხრათ რომ ბოლოსკენ ესე თქვა ბოლოსკენ შემოვინახე ბიცეპსი, ვინაიდან არის ჩემი საყვარელი მოძრაობა, რაშიც ვარ მსოფლიოს ჩემპიონი იფსუს ვერსიით. და ჩემი პირადი რეკორდი არის 80 კილოგრამი ბიცეპსების წონასწევაში და ეს კიდევ ვითვალისწინებთ იმას, რომ ესე თქვა მე ვაკეთებ ხუთივე მოძრაობას. თუ მე ვარჯიშობ ბიცეპს, ეს არ ნიშნავს, რომ მე მარტო ბიცეპს ვარჯიშობ. მე ვაკეთებ ამოწევას, რუიანებს, მე ვაკეთებ ჟიმს, რუიანებს, მხარს 12 ჯერ ვაკეთებ და ბუქნებს ვაკეთებ 4-15. ანუ სრულიად კომპლექს ვარჯიშობ. და 4-ვე მოძრაობა რომ ამოვიღო, მაშინ ბიცეპს უფრო მეც გავაკეთებ. 80 კი ალბათ 87 ნახევარსაც გავაკეთებ. დღეს კი მინდა გაჩვენოთ რამოდენიმე მოძრაობა ბიცეპსის, როგორ შეიძლება რომ გავაკეთოთ ეს სახლის პირობებში. ეს რა თქმა უნდა შტანგისგან და განტელებისგან გასხოვებით ესპანდერზე გააკეთეთ არა თუ რაოდენობაზე, არამედ ეს გააკეთეთ დროზე. ანუ 30 წამის განმავლობაში გააკეთეთ, 1 წუთი დაისვენეთ. ამაზე რაოდენობრივი გააკეთება არ ვარგა. ჯობს რომ ეს ყველაფერი შევასრულოთ ჩვენ დროის ინტერვალში. მაგალითად გამოცდილ ატლეტებს შეუძლია 1 წუთი გააკეთოს, ახალ ბედას 15 წამი, ვინც ესე ვთქვათ არის საშუალოდ გათვითცნობიერებული ფიტნესის დარგში, მას შეუძლია 30 წამის განმავლობაში გააკეთოს. ეს შეიძლება ესეთი რამ ავიღოთ, ეს პანტერში გავაძვინოთ, ესე თქვა და შტა ესეც შეგვიძლია რომ გავაკეთოთ ბიცეპსი ესე. კიდევ ბევრს უყარს ჰამერი, ჰამერის კუნთის ვარჯიში, აი ეს ჰამერის კუნთი და მე გაჩვენებ თუ როგორ შეიძლება რომ ეს გავაკეთოთ ჩვენ აი სახლის პირობებში. აი ეს იყო ჰამერის ვარჯიში, როგორ შეიძლება რომ გავაკეთოთ სახლის პირობებში. კიდევ შეიძლება ძალიან ესე თქვა ბევრი ვარჯიშები არსებობს, რაც შეიძლება გავაკეთოთ სახლის პირობებში. მე ვგულისხმობ ბიცეპს, რა თქმა უნდა, და მინდა შეგახსენოთ რომ ბიცეპსის ესე თქვა ფიტნესში არსებობს სამი სტილი ბიცეპსის. პირველი არის ეგრეთ წოდებული საშეჯიბრო სუფთა ბიცეპსის 3 curl, როდესაც ჩვენ შტანგა ამოგვდაქვს ბოლომდე თითქმის ნიკაპამდე და შემდეგ ჩქარა უშვებთ და ველოდებით ესე თქვა საჯების რეაქცია საშეჯიბრო ბიცეპსი ესე თქვა. მეორე არის კლავჭიდელის ბიცეპსი, სადაც თავარი არის რომ თვითონ აი ეს ფაზა ბიცეპსმა იგრძნოს და პაუზა ესე თქვა მოკლე ჩასვლებით, ეს არის ეგრეთ წოდებული კლავჭიდელის ბიცეპსი. და მესამე არის ეს არის ბოდიბილდერის ბიცეპსი ესე თქვა, ოძახიან სხვანაირად არნოლდ შვარცნეგერის ბიცეპსი. და რაში მდგომარეობს ეს, როდესაც ბიცეპს ვაკეთებთ ამოგვაქვს ეს ნახევრამდე კერდის გასწვრივ თითქმის 90 გრადუსზე და მე უშვებ ნელ-ნელა. აი ეს ძირითადად არის სამი ესე ვთქვათ სტილი ბიცეპსის და რა თქმა უნდა ესე ვთქვათ ჩემი აზრით ჯობია რომ გადავანაწილოთ ესე ვთქვათ დრო, როდესაც ჩვენ ვარჯიშობ ფიტნესზე სხვადასხვა სტილზე ბიცეპსის სხვადასხვა სტილზე და ცოტა გავაკეთოთ კლავჭიდელის ბიცეპსი, ცოტა გავაკეთოთ ესე ვთქვათ საშეჯიბრო ბიცეპსი ძალაზე და ცოტა გავაკეთოთ ბოდიბილდერის ბიცეპსი რაოდენობებზე და როდესაც ჩვენ შტანგა ამოგვაქვს კერდის გასწვრივ და ნელა უშვებთ. გოგოების ესე ვთქვათ ხოვნა იყო რომ მე ჩამეწერა კიდე პრესების ვარჯი სახლის პირობებში და საღამოს როდესაც ახლა მე ვარჯი დავთავრებ, საღამოს აუცილებლად ჩავწერ პრესების ვარჯი სახლის პირობებში ეგრეთ წოდებული სილიანი ბურთი მედიცინბოლის გამოყენებით.